18 სექტემბერს ბორჯომის ბაღებში სასწავლო პროცესი განახლდა. ბაღებში 2023-2024 სასწავლო წელს სულ 700 აღსაზრდელია რეგისტრირებული. Წელს გაიარა 200-მდე აღსაზრდელმა რეგისტრაცია, ვინც პირველად მოვიდა საბავშვო ბაღში. Სიახლე არის ის, რომ წელს განვაახლეთ ჩვენი ბიბლიოთეკა და შევიძინეთ 10,000 ლარის ფარგლებში შეძენილი იქნა თემატური წიგნები ჯგუფების მიხედვით, რომელიც საჭიროა ჩვენი აღსაზრდელების განვითარებისთვის და საჭიროებებისთვის. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით მიულოცო ყველა მოსწავლეს, ჩვენს აღსაზრდელს, ჩვენს პერსონალს და სრულიად საქართველოს სასწავლო წლის დაწყება და მშვიდობიანი და წარმატებული წელი მინდა უსურვო თითოეულ მათგანს.